ზეზვაზე? ან ზეზვაზე, ან სხვაზე ვინმე. ხო, ზეზვაზე ის არის, რომ მაშინაც გითხარით, ზეზვა კახეთში ყოფილა ჩამოსული. ხო, მე იქ თათრებთან, რა ვიცი, რა შეხლა შემოხლა მოხდა, რაღაცა ავიდა თუშეთში და გომეწრის სათემო დღეობა, გიორგი გომეწრის როცა თხოვთ, აი იმ გიორგი გომეწრის სათემო დღეობა ჯვარბოსელთან არის და იქვე ახლოს არის სასვენათანას ეძახიან ვაკია და ესეთი მიფერდებულია და იმ ფერდობში აწვია რამდენიმე თეთრი ქვა და ერთი გამორჩეული მთის ბროლის ვებერთელა ლოდია, თითქოს კამსაკავს. და აი ამაზე იჯდა ზეზვა, როცა თუშებს მოუწოდებდა კახეთში თათრების წინააღმდეგ სალაშქრობო. კახეთსო თათრები ვართ მე და ჩვენო ქალები ვართ, კაცები კი არა ვართ, უზრუნველობენ, ვითომ ქალის დასაცმელ ჩაცმული იჯდა იქაო. და რო გააწყდნენ ესენი რა დუზი ხარ მასეო? ბატონო? ესენი შეეკითხნენ რა თქმა უნდა, ხო, ქალის და არა, იქ დადეს ფიცი თუშებმა და იქიდან წამოვიდნენ სალაშქროდ ისე ეს.